საკონსულტაციო კომპანია ჯეპრა გახლავთ პროექტ ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან გამარჯვებული ბენეფიციარი. ჩვენი კომპანია დაფუძნდა 2002 წელს და მას შემდეგ ძირითადად საკუთარი თავის პოზიციონირებას ახდენს როგორც PR საკონსულტაციო კომპანია, თუმცა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ გავაფართოვებთ ჩვენი ასე ვთქვათ საქმიანობის სფერო და ზოგადად ბიზნესის კონსულტაციის, მთავრობასთან ურთიერთობის, ლობიზმის და სხვა მიმართულებების კუთხითაც ვაწვდით სერვისებს ჩვენს კლიენტებს, როგორც ადგილობრივ ორგანიზაციებს, ასევე ქვეყნის გარეთ მომუშავე ბიზნესებს, საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციებს, მთავრობებს თუ სხვა. 2007 წელს შევქმნით ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტთან ერთად გაუთბილისის PR სკოლა და უკვე ჩვენი წვლილი შევიტანეთ განათლების სფეროშიც ამ კუთხით. შემდეგ წლებში გავხდით უკვე კეჩამ გლობალის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი PR კომპანია და ევროპაში ნომერი პირველი PR კომპანია. საერთაშორისო მისი ექსკლუზიური პარტნიორები საქართველოში და დღემდე ვართ კეჩამის ქსელის წევრები, ასევე დავამყარეთ სხვადასხვა საპარტნიორო ურთიერთობა სხვადასხვა საერთაშორისო ადგილობრივ კომპანიებთან. ვიზრდებით როგორც რაოდენობრივად თანამშრომლების რაოდენობას გულისხმობ, ასევე სერვისები ის კუთხით, იმიტომ რომ განმოვითარეთ როგორც დასაწყისში ვთქვი სხვადასხვა მიმართულება, ვართ ასევე საკომუნიკაციო სააგენტოების ქსელის წევრი საქართველოში. ახლა გვინდა რომ უფრო მეტი გავაკეთოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც, რათა ჩვენი გამოცდილება გავიტანოთ დაგროვილი საქართველოში. არის საინტერესო პერსპექტივები ცენტრალური აზიის, ახლო აღმოსავლეთის მიმართულებით. გვაქვს ბევრი საინტერესო იდეა და მე დარწმუნებული ვარ ჩვენ ბაზარს ბევრ სურპრიზ, ბევრ საინტერესო სიახლეს შევთავაზებთ ახლო მომავალშიც და შორეულ პერსპექტივაშიც. Thank you.